საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, ხოსვეთ პიკის საათ სტუდიაში. დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია სოფო კაცარავა. ის გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრი, პარლამენტისა, რომლის უფლებამოსილება ჯერ ცნობილი არ არის, მაგრამ საწავა უფლებამოსილებას ცნობენ. და სოფო კაცარავა მოგვიყვება პარლამენტის წევრის რანგში ქართული ოცნებიდან. გამარჯობა, მადლობთ რომ ჩვენთან ხართ დღეს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დაიწყოთ პიკის საათი. 240-19-92-240-19-92-92 ჩვენი ტელეფონებია. radio1.gs არის ჩვენი ინტერნეტ მისამართი, აქ თქვენ პიკისაც უყურებთ, არა მარტო უსმენთ. ხოლო FM 104 არის ჩვენი სიხშირე. რადიო მიმღებზე, სწორედ ამ სიხშირეზე უსმენთ ახლა თუ radio1 უსმენთ პიკის საათს FM 104-ს. ერთხელ კიდევ ჩვენი ნომრები 240-19-92-240-19-92. სოფო კაცარავა, ქართული ოცნება, საქართველოს პარლამენტის მეცხრე მოწვევის პარლამენტის წევრი გახლავთ. ჩვენი სტუმარი სიაში იყავით მეცხრე კაცრავა, მეცხრე ნომერი. კი ბატონო, როცა ელაპარაკები პოლიტიკაში ახალ ადამიანს, ბუნებრივია ხა ვერ დაკითხოს მისი პოლიტიკური გამოცდილებიდან ვერ დასვა, მაგრამ სამაგიეროდ იხსნება ველის სხვა ტიპის კითხვებისთვის. ან თუ თქვენ მოხვედით პოლიტიკაში, რა განზრახობით, რა ღირებულებებით მოხვედით, აი ეს არის საინტერესო, მე შევიცდები ეს კითხვები ცოტა უფრო კონკრეტულად და ფოკუსირებულად დავსვათ. მოდი დავიწყოთ იმით, თქვენ მე ვიცი განთლებთ იურისტი არ ვზანდებით, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ პოლიტიკური იდეების საკანონმდებლო ნორმებად ჩამოსხმა, ეს არ არის მაინც და მაინც იურისტების საქმეა, მაგრამ პოლიტიკური იდეა შეიძლება მოვიდეს ნებისმიერ ადამიანს, ხო, პარლამენტის წევრი და პოლიტიკაში შემოსული ადამიანი, ნუ ერთ-ერთი ისეთია, ვისგანაც ასეთ იდეებს უნდა ელოდო. მე სულ ვეკითხები, როგორც ოპოზიციის წარმომადგენელს, ისე განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენლებს, რა იდეებით მოვიდნენ ისინი საკანონმდებლო ორგანოში და რის განხორციელებას ისურვებდნენ და აპირებდნენ პირველ ყოვლისა პარლამენტის სამუშაოებისას, ნუ მას შემდეგ რაც ყველა პროცედურა იქნება გავლილი, ანუ საპარლამენტო თანამდებობები განაწილებული, ხალხი დამტკიცებული, მთავრობა დამტკიცებული და ასე შემდეგ. აი ამის მერე თუ გაქვს ხადია ერთი მხრივ გუნდში შეთანხმება ამაზე და მეორე მხრივ თქვენი პირადი ხედვები და ინიციატივები ამ მხრივ. მადლობთ. თქვენ გამოცდილებასაც შეხეთ და ღირებულებებს და ცოტა ალბათ ჯობია აქედან დავიწყო, საიდან მოხვდი საერთოდ ქართულ ოცნებაში, ორი სიტყვით გეტყვით. 11 წლის განმავლობაში მუშაობდი ბრიტანეთის საელჩოში და საკმაოდ დიდი გამოცდილება დავაგროვე. როგორც აღნიშნეთ, მე არ ვარ იურისტი, სამაგიეროდ მაქვს სხვა სფეროში გამოცდილება, მათ შორის საერთაშორისო ურთიერთობაში. რაც შეეხება ჩემს ღირებულებებს, ხო, არაფერი. რაც შეეხება ჩემს ღირებულებებს, სწორედ აი იმ წლების განმავლობაში, რაც გავატარე ბრიტანეთის საელჩოში, სადაც სრულად ვიზიარებდი იმ ღირებულებებს და ეს არის დემოკრატიული განვითარება, ადამიანის უფლებები და სწორი ინსტიტუტების შექმნა, დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნა, სწორედ ამან გადამაწყვეტინა, რომ მე დღეს ჩართულიყავი პოლიტიკაში და სწორედ ქართული ოცნების გუნდთან ერთად. იმიტომ რომ მე დავინახე, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ქართული ოცნება სწორედ იმ ღირებულებებს ატარებდა და იმ რეფორმებს ატარებდა, რაც ძალიან ახლოს იყო ჩემს ღირებულებებთან და ჩემს გამოცდილებასთან. შესაბამისად, ეს ასე ვთქვათ, მოკლე მიმოხილვა, რატო და რისთვის და რატო გადავწყვიტე პოლიტიკაში ჩართვა ქართული ოცნების გუნდთან ერთად. რაც შეეხება მომავალ ხედვებს, ცხადია ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვსაუბრობთ და ძალიან დიდი მონდომება არის და ენთუზიაზმი იმისთვის, რომ კლავაც გავაგრძელოთ აი მძირეული რეფორმების გატარება, რაც უკვე დაიწყო ქართულმა ოცნებამ 2012 წელს. ვრჩელოთ ძალიან ბევრს და განვიხილავთ იმ ინიციატივებს, რაც ჩვენ გვინდა რომ თქვათ პარლამენტში ამ 4 წლის განმავლობაში, რაზეც ჩვენ გვინდა რომ ვიმუშაოთ. თუმცა ამ ეტაპზე არ გავუსწრებდი მე
მოვლენებს და მაგრამ დაგარწმუნებთ იმაში, რომ ნამდვილად ძალიან სერიოზულად განვიხილავთ ამ ყველაფერს. თუნდაც ის ამ ეტაპზე გვაქვს ჩვენ პროგრამა, რომელიც ქართულმა ოცნებამ შექმნა და დაპირდა თავის ამომრჩევლოს, თუ როგორ უნდა განახორციელოს ეს პროგრამა. და აი ამ პროგრამის მიხედვით ჩვენ ძალიან თანმიმდევრულად და ასევე სწრაფად მოახერხებთ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ განახორციელოთ აი ეს რეფორმები, რაც კიდევ უფრო გააძლიერებს დემოკრატიული ინსტიტუტების შექმნას. ასე რომ ეს არის თქვათ მოკლედ, რაც შემიძლია გითხრათ ჩემი სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან აქტიურად საუბრობთ და მსჯელობთ კონკრეტულ ინიციატივებსაც. კონკრეტიკა არის საინტერესო. კი, უბრალოდ მე პირადად ეხა არ გავუსწრებდი მოვლენებს, ნამდვილად გვაქვს ძალიან ბევრი ინიციატივა, იდეები გვაქვს და აუცილებლად გავაცნობ ჩვენს და თქვენს მომავალში. მოდი გავაცნოთ თქვენ არა როგორც იდეები, რომლის გატანის პასუხისმგებლობას თქვენ იღებთან, რომლის სასწრაფოდ განხილვის ვალდებულება არსებობს. არა, ამაზე არ ელაპარაკი. მოხსნათ ეგ საკითხი, როდის იქნება? ვისაუბროთ იმაზე, რა იქნება, ხო? Ну, პირველ რიგში რა იქნება და ეს პირველი რიგი როდის იქნება, ამაზე ნუ ვისაუბროთ, რომ რაიმე დისკომფორტი არ იყოს. ახლა ის რო თქვა თქვენი ვალდებულოთ, რომ რაღაცა თქო დეკემბერში იქნება მიღებული და იანვარში განხორციელებული, ამაზე ლაპარაკი ახლა არ არის. საინტერესო არის, ვიღაცებს საინტერესებს თქვა თავრობაში როგორ გალაგდებიან პიროვნებები, ან პარლამენტში ვინ დარჩება და ეს მე ეს ნაკლებად მაინტერესებს. ნახავთ ამას. საინტერესო არის მე უკვე რუტინული პოლიტიკა და ამ რუტინული პოლიტიკის პირველი ნამიჯები რა იქნება, ეს არის საინტერესო. მე მომავალში კონკრეტულად გავხსნებ წინა პარლამენტს, ხო? ერთ-ერთი პირველი რაც გააკეთა პარლამენტმა იყო ის, რომ თქვათ და მაშინაც ახალი ქალბატონები აქტიურობდნენ, მაშინ ეს ამნისტია მასშტაბური, შეიძლება საბჭოთა მინისტრი მახსოვს წინა ამდე იყო, მაგრამ შეურიგი და მაგამბავს იაკლი გარბაჩოვზე და ნუ მოხდა ეს დიდი ამნისტია, 8000 კაცს გამოვიდა, მე მგონი გარეთ ამ ამნისტიით საბოლოო ჯამში. აი და ეს მათი იდეა იყო, ხო? ეს კონკრეტ ბესელი ხო და კობახიძე კიდე სხვა, მაგრამ ამ ორ სახელს და იმიტომ ვამბობ, რომ კომპოტონები იყვნენ, ისინიც მაშინ და პარლამენტში პირველად მოხვდნენ, უკავშირდება ეს ამბავი. მე ხომ შორს ვარ იმის გამო, თქვენ ამნისტიის სურვილი მოგაწეროთ? არა, მაგრამ ნუ ხო შეიძლება რაღაც ასეთივე მნიშვნელოვანი და რეზონული იდეა მე ან ქართული ოცნების ახალქალებს ან თქვენ. ესე ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრ რეფორმას ჩაიყარა საფუძველი 2012 წლიდან ყველა მიმართულებით. თუ ჩვენ საუბრობთ თქვა დემოკრატიის ნაწილს, მით უმეტეს აი ამ დემოკრატიის ნაწილში ძალიან დიდი პროგრესი გვაქვს მიღწეული და სწორედ აი ამ მიმართულებით ვაპირებთ ამ რეფორმების გაგრძელებას. რახამ ვამბობ, დავიწყე საუბარი რეფორმებზე, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ამ ეტაპზე, რომ აი ეს ძირეული რეფორმები გავაგრძელოთ. აი თუნდაც როდესაც საუბრობთ კონკრეტულად, ხო, რახან გაინტერესებთ, აი კონკრეტულად ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სასამართლო სისტემის გაუმჯობესება, იმიტომ რომ ამას უკვე ჩაიყარა საფუძველი, გატარდა რეფორმა, მაგრამ ასევე ხედავთ, რომ არის გასატარებელი კიდევ ისეთი რეფორმები, რომ კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს ინსტიტუტი, როგორც ინსტიტუტი. ისევ და ისევ მე ამ წუთას არ მინდა ძალიან კონკრეტული მაგალითები მოგცეთ იმ ინიციატივებს, მაგრამ გეტყვით იმას, რომ იმდენად ბევრი მიმართულებით და სწორი მიმართულებით ჩაიყარა საფუძველი აი იმ პროექტებს თუ რეფორმებს, ჩვენ ამას ყველაფერს გავაგრძელებთ და ეს არის სასახული პროგრამაში და ასეც ვაპირებთ გაგრძელებას. თუმცა ასევე მინდა აქ აღვნიშნოთ აი ეს 4 პუნქტიანი გეგმა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც ხელისუფლებამ წარმოუდგინა მოსახლეობას. თქვენც დარწმუნებული ვარ, საქმის კურსში ხართ და ესანით ამ 4 პუნქტიან გეგმას და ესეც არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი, ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენთვის, რომ სწორედ აი ამ 4 პუნქტიანი გეგმის განხორციელებით ის დანაპირები, რაც ჩვენ გავეცით, შევასრულოთ. ეს არის დასაქმების თემა, ეს არის უმუშევრობის დაძლევის თემა, რაც მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ უნიშნელოვანი პირობა და პირობა გაცემული ჩვენი ქართული ოცნების მიერ. ასე რომ ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს სამუშაო, ძალიან ბევრი მიმართულებით, ასევე ვიტყვი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ბევრი რამ გაკეთდა და ჩვენ ვაპირებთ ამ გეზით წასვლას, რათა კიდე უფრო სწრაფად დავანახოთ ჩვენს მოსახლეობას აი ეს განვითარების პროცესი, რისი ვალდებულებაც ჩვენ ავიღეთ.
კარგი, რა ხან თქვენ მეტ აქცენტს აკეთებთ საუბრისას ინსტიტუტების განვითარებაზე, რაც უცნაურად მაინც იმ 4-პუნქტიანი პროგრამიდან პირველ პუნქტზე პასუხება, ნაც ეგრე ფიქრობ დემოკრატიულ განვითარებას. მოდი მაგაზე ველაპარაკოთ, მეთქვეს რომ თქვენი მანამდელი საქმიანი გამოცდილებიდან მაინც ალბათ უფრო ამასთან ხართ ახლოს, ვიდრე ეკონომიკურ განვითარებას. ეს არის პროფილი. კი ბატონო. ახსენეთ ერთი კონკრეტული ინსტიტუტი, რომლის ბედი საქართველოს დამოუკიდებელ საქართველოს ხელისუფლებათა ყველა ხელისუფლების ხელში, ქართველოს სამეფოს ხელისუფლების ჩათვლით, სხვადასხვა ჯგუფებს სხვადასხვა დროს არასოდეს მიაჩნდა სახარბელოდ გულისხმობს სასამართლო სისტემას. მაგალითად, თქვენ როგორც ხელისუფლების სახსრო ძალის წარმომადგენელს მიგაჩნიათ, რომ სასამართლოს გამარება გაუმჯობეს და სხვები ფიქრობენ, რომ არ გაუმჯობეს და ნუ ყოველ შემთხვევაში როგორც იყო, როგორც მინიმუმ რა ლოიალურიც იყო ის ხელისუფლების მიმართ, ეს შტო სასამართლო შტო იგივე ლოიალური რჩება ახლა კიდე უარესი რაცები. მოკლედ, საინტერესო რა არის, თუ განვითარება ამ სასამართლო რეფორმის გაგრძელების მიზანი რა უნდა იყოს? საბოლოოდ ისო ჩვენ მივიღოთ ძლიერი და დამოუკიდებელი სასამართლო, ხო? დამოუკიდებელი ყველა დანარჩენი შტოსგან და დამოუკიდებელი მხოლოდ თავის სინდისზე და კომპეტენციაზე. აქ საინტერესოა ის, რაც დამოკიდებულია თქვენზე, ანუ კაუნდებლებზე. რა აკლია სასამართლო სისტემას ისეთი საკაუნდებლო სფეროში, რაც მას უკეთ დაიცავდა ხელისუფლების ორი სხვა შტოს, განსაკუთრებით აღმასრულებელი შტოს არასასურველი გავლენებისაგან? დროებით გამოურიცხოთ ადამიანური ფაქტორები, დროებით გამოურიცხოთ ანუ პირდაპირ გავლენის მცდელობა მოსამართლეებზე და აი ეს ნიშა დავახასიათებთ. სად არის ხარვეზი აქ, თუ არსებობს ამ საკაუნტებლო ხარვეზი, რომლის აღმოფხრა ან გაუმჯობესება, შევსება შეიძლება იმისათვის, რომ სასამართლო შეიმოსოს მეტი თავისუფლებით? რაც ჯერ ერთი დავიწყე ფიქრინა, რომ როდესაც ჩვენ ინსტიტუციურ რეფორმებზე გვაქვს საუბარი, ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი არის. მე ესე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში, რომ როდესაც ინსტიტუციურ განვითარებაზე ვსაუბრობთ, ამის ცვლილება, ამის შეცვლა ერთ და ორ დღეში არის უბრალოდ შეუძლებელი. თუნდაც ავიღოთ სასამართლო და ნებისმიერი სხვა ინსტიტუტი, რომელიც უნდა იყოს დამოუკიდებელი, რასაც მე ვერ დავეთანხმები იმ შეფასებას, რომ ცვლილება არ ყოფილა ამ ხრივ 2012 წლიდან, მე პირიქით ვხედავ პოზიტიურისკენ ცვლილებას და ეს არ არის მხოლოდ ჩემი შეფასება, თუმცა მეც ესე ვაფასებ, მაგრამ ამას ასევე აფასებენ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ინსტიტუციურ ცვლილებებზე, როდესაც გვაქვს ჩვენ საუბარი, ამას ჭირდება საკმაოდ დიდი დრო და ხელშეწყობა, რა თქმა უნდა. ხელშეწყობა გამოიხატება იმით, რომ თუნდაც აი ეს რეფორმები, ხო, აი ხა საუბრობთ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ სასამართლო სისტემაზე, ხო, გავატარეთ რეფორმები, რამაც რაც ძალიან კარგად შეფასდა სხვათაშორის საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ. თუმცა ჩვენი უპირატესობა ვთვლი არის იმაში, რომ არ ვართ ჩვენ თვითკმაყოფილი იმით, რაც გაკეთდა, აღარ უნდა გაგრძელდეს. პირიქით, ყველაფერზე რა იმ რეფორმებს, რასაც ჩაუყარეთ საფუძველი, გონია რომ უნდა დაიხვეწოს, არ მხოლოდ მე არ მგონია, ეს არის ჩვენი გუნდის ხედვა, არის დასახვეწი და არის კიდე უფრო მეტად განსავითარებელი. ასე რომ სწორედ აი ეს, თუნდაც სასამართლო რეფორმაზე რომ საუბრობთ, აი ესეც რა თქმა უნდა გავაგრძელოთ, უნდა შევჯერდეთ, უნდა გავაგრძელოთ ამაზე ისეთ მუშაობა, რომ აი წლების განმავლობაში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უბრალოდ ინსტიტუციურ განვითარებებზე, როდესაც ვსაუბრობ, განვითარებაზე, როდესაც ვსაუბრობ, ეს ვერ მოხერხდება ერთ-ორ დღეში, ვერც ერთ წელიწადში, ვერც ორ წელიწადში. ამას ჭირდება რაღაცა გარკვეული დრო და არც იქნება ეს ინდივიდებზე დამოკიდებული, ეს არის ინსტიტუციაზე გვაქვს ჩვენ საუბარი. ამიტომ ჩვენ ხელშეუწყობთ კანონმდებლობით იმისთვის, რომ კიდე უფრო გამყარდეს იმის განცდა, რომ ის ინსტიტუტები, რომლებიც უნდა იყვნენ დამოუკიდებელი, იქნებიან დამოუკიდებელი, მაგრამ ამას ჭირდება დრო. აი მაგალითად თქვენ გახსოვთ, ხელისუფლება აპირებდა დაეწესებინა გამოსაცდელი ვადა მოსამართლეებისათვის, ანუ ვიღაცამ ემსახურა 10 წელი და მე დადგა საკითხი, აი ეს 10 წელი ამსახური მოსამართლეები გადავიყვანოთ თუ არა უვადო მოსამართლეებად. და იყო აზრი, რომ არა, დაუნიშნოთ კიდევ 3 წელი გამოსაცდელი ვადა თუ არ დაუნიშნოთ.
ცხადია საკითხი შეიძლება მარტო ასე ალტერნატიულად არ იდგეს და კიდე რა სხვა რამეები, სხვა გზები არსებობს. აი თქვენ აქ რა გასაგესახებად? მოდი ცასულოთ, მოდი ჩემი კითხვა დარჩეს ძალაში და მსმენელები არ ვალოდინოთ თუ შეიძლება რომ მოიმარჯვოთ ეს ამისები და მიიღოთ მსმენელის შეკითხვა. გამარჯობა, გისმენთ. სალმები. სალამი ბატონო. ბატონო დავით, ბატონო ქალბატონო სოფოსთან მინდა კითხვა. ჩანეთ. ხო და ქალბატონო სოფო, თქვენ ბრძანებთ რომ 11 წლის განმავლობაში მოღვაწეობდით ინგლისის საელჩოში. ესე იგი ეს ის საქართველოში ბრიტანეთის საელჩოში ბატონო. ბრიტანეთის, იახ, ბრიტანეთის საელჩოში და ეს ის პერიოდია, რომელიც მოიცავს ორივე კრიმინალ, მე ვიტყოდი კრიმინალური ორგანიზაციის პერიოდი, ისე როგორც ნაციონალური, ასევე ქართული ოცნების პერიოდი. კრიმინალურ სიმწოდ უწოდებ რომ ეს ორგანიზაციები როგორც ერთი ისე მეორე მიმართულია ქართველი ერის წინააღმდეგ, რომ დაჩაგრონ ქართული ერი, რომ ქართველი ხალხს არ მისცენ საშუალება ცხოვრებისა, რომ ქართველი ერს წაართვეს ანაბრედი, ჰიპოთეკით დაჭრული ხალხი გაანადგურონ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ეს აქედან გამომდინარე როგორ იქნება თქვენი პოზიცია, თქვენი სწორხედველობა პარლამენტში, ეს ერთი შეკითხვა და მეორე შეკითხვა. ვინ არის დღეს დიდინა ივანიშვილი, რა წარმოადგენს და რატო მართავს ის ქვეყანას? მადლობთ. მეორე მსმენელი, გამარჯობა. გამარჯობა ბატონო დავით. მესალმით მის თემას და ქალბატონო სოფოტკენთან ორი კითხვა მაქვს მარტივი. თქვენ რითი ახსნით იმას, რომ დღეს, როდესაც ოცნება არჩევნებთან დაკავშირებით მეორე ტურში არის ხოს არავისგან არანაირ დახმარებას და აქვს იმის იმედი, რომ ის ამომრჩეველი, რომელიც 2008-ში მივიდა ხმის მისაცემად და შეადგენს 800,000, მისი სასები საკმარისია, რომ უგურს ნაციონალების 500,000-იან კითხვის ნიშნის დასმულ ამომრჩეველს სხვა დანარჩენი ექსპერტები, პოლიტიკოსები, ზოგიერთები, აი ხელგამოწმული დარბია, რომ ინატურა ყველანი მოდით, ყველა ხმას მიეცით ოცნებას და რაღაც გაართულოს სიტუაციას არჩევნო. ეს რასთან არის დაკავშირებული? ოცნებას ამისი როგორც ხედავ ნდობა აქვს და იმედი, რომ ის 800,000-ით ეყოფა რომ როგორც ნაციონალებს და აი რითი ახსნით ამას ამ დანარჩენი პოლიტიკოსების, ექსპერტების ეს რეალს და მეორე. არა, უკაცრავად, თქვენ კითხვას აყალიბებთ ორნაირად, როგორც მესმის, ხო? რატო პასიურობს ოცნება და რატო აქტიურობენ სხვები? ასე ასე. არა, მე არ მიდიხარ, რომ პასიურობს. ოცნებას არ უთლია მას პასიურობს, უბრალოდ ის არის აღჭურვილი რაღაცა გობით, რომ ის 800,000-ით ეყოფა და არ მათხოვროს არავითარ, არც ვინც არ მოვიდა და რომელი პარტიების არ შევიდნენ პარლამენტში, მაგრამ ნაციონალური კამპანია მათხოვრობა, თქვენი აზრით? 8 ოქტომბრამდე მათხოვრობდა და ეხლა აღარ მათხოვრობს? არც ადრე არ მოთხოვრია, მას იმედი ქონდა იმისი, რომ მოუგებდა ნაციონალის ნებისმიერ შემთხვევაში. და აი მეორე კითხვა მაქვს ესეთი. პარლამენტარები ამაყობენ იმით, აი თქვენს პარლამენტულად გახსნით, რომ ჩვენ პარლამენტარები არ ვიღებთ არც პრემიებს, არ დანმატებს და მაგალითს ვაძლევთ ამის ხელისუფლებას. წინახი დაშიმათქო, რომ მე ყველაფერი გავაკეთე, რომ დაგვისმა მინისტრებისთვის, რომლებიც სარგებლობენ ამორჩევლის ნდობით, იღებენ მრავალათასიან ხელფასებს, ყავს მათ დანიშნული მწოლი, მათ ემსახურებათ ძალიან კარგი მანქანა, აქვს საშუალება, რომ მეორე ადგილზეც იმუშაონ და მიუხედავად ამისა იღებენ დამატებით პრემიებს და დანამატებს და ათას რაღაც პრივილეგიებს. თქვენ გაქვთ რა იმისი სურვილი და უფლება, რომ ევროპული სტანდარტებიდან გამომდინარე პარლამენტარებს მიბადონ მინისტრებმაც და უარი თქვან გამგებლებმაც, მერებმაც ამ დამატებით კონფორმისტულ შემოსავალზე, რომელიც მოსახლეობის გაჭირვების ხარჯზე ილეკება მათ ჯიბეებში. კარგი, როგორც უფრო ლაპარაკია საკაუმდებლო წესით ალბათ ამ წესის მიდგომის გამაგრებაზე. აი უპასუხოთ, მე მგონი კითხვები დასრულდა, თუ მესამე სვენელიც არ არის. ხო, მეორე სვენელიდან დავიწყოთ. მეორე სვენელიდან დავიწყებ, ანუ პირველი კითხვა იყო ნდობა, ხო, როგორც გავიგე, ქართულ ოცნებას აქვს, ქართული ოცნების მიმართ არის ისეთი ნდობა, რომ არ აქტიურობს ქართული ოცნება წინა საერთო. ხო, მე თუ კარგად ვერ გავიგე. ხო, აი ხო და აი როგორც გავიგე, მაშინ ისე გავცემ პასუხს, იმიტომ რომ ძალიან კარგია, მაინც საარჩევნო გარემო შეეხო ეს კითხვა. გონიათ რომ მოიგებთ ისედაც თუ მეორე ტურში კამპანიას. ხო, ყოველ შემთხვევაში აი მაინც ავუხსნი ჩვენს მსმენელს, ჩემს შეფასებას, ასე ვთქვათ, მოკლედ გავაცნობ ზოგადად ჩვენი წინა საარჩევნო გარემოს შესახებ. მით უმეტეს რომ ეხა 30-ში მეორე ტური გვექნება და კარგია პრინციპში რომ მოიცასაშვილება ამაზე ვისაუბრო. ესე იგი, ეს ჩვენი საპარლამენტო არჩევნები და გარემო, ზოგადად წინა საარჩევნო გარემო იყო განსაკუთრებით კონკურენტულ გარემოში ხდებოდა ეს ყველაფერი, განსაკუთრებით
თავისუფალ და თავისუფალ გარემოში და მშვიდობიან გარემოში. არ შემილია ამას რომ ხაზი არ გაუსვა და ის ის გარემო იყო სადაც აბსოლუტურად ყოველას ყველა პოლიტიკურ პარტიას ქონდა იმის საშუალება რომ თანაბრად მიიღო მონაწილეობა და ეს მედია წდომა იქნებოდა თუ მოსახლეობასთან ურთიერთობა არანაირი შეზღუდვა ამაში არ ყოფილა და მე უბრალოდ არ შემიძლია ეს არაღნიშნო. ასეც გრძელდება. რაც შეეხება ქართული ოცნების აქტიურობას, თუ სწორად გავიგე ეს კითხვა, ქართული ოცნება ატარებდა კამპანიას იმ გარემოში, რასაც შედეგიც მივიღეთ დღეს ჩვენ, სადაც მოსახლეობის უმრავლესობამ ნდობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას, სწორედ იმიტომ, რომ ძალიან კარგად გაანალიზა ის მიღწევები, რაც ქართულმა ოცნებამ მიაღწია ამ 4 წელს განმავლობაში და მე არ მიგვიჭს რომ ასეთი ნდობა გამოგვიცხადა ჩვენმა მოსახლეობამ და ძალიან მადლობლები ვართ ამისთვის. სიმართლე გითხრათ, აი სხვა პოლიტიკურ პარტიებზე რაღაცა კითხვა დასვა, მაგრამ ვერ მივხვდი რანაირად უნდა ხო და ქართულ ოცნებას რომ ნდობა აქვს, მე ეს არ მიკვირს. თუ ამ მიმართულებით აინტერესებდა პასუხი, ნამდვილად არ მიკვირს მე ეს ნდობა ჩვენი მოსახლეობისგან, იმიტომ რომ დავამტკიცეთ ჩვენი საქმით ქართულმა ოცნებამ, დავამტკიცა ამ 4 წლის განმავლობაში რომ ეს არის ის ხელისუფლება რომელიც არის ორიენტირებული თავის მოსახლეობაზე და მათ კეთილდღეობაზე და ის პროგრამა რაც წარმოუდგინეთ ჩვენ და აბსოლუტურად კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო რომ ვართ მომართულები რომ ყველანაირად სწრაფად და აბსოლუტურად მთელი გუნდი და განახლებული გუნდი ვიზიარებთ ამას რაც შეიძლება ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ ჩვენ ის დაპირებები რაც გავეცით შევასრულოთ. ასე რომ არ მიკვირს მე ჩვენი მოსახლეობის ნდობა ქართული ოცნების მიმართ. მეორე კითხვა იყო პარლამენტში პრივილეგიებთან დაკავშირებით, ხო თუ სწორად გავიგე თუ პარლამენტში და უფრო ადგილობრივი მმართველობის დონეზე მერები და გამგებლები ახსენებს მენამა რომ მათ ეთყობა მაინც აკაუნტებიო ძალით მოესპოთ საშუალება ან სუხე პრემიერების აი მე გეტყვით ხო ეს პრემიერების დანამატების და ასე რაღაცების მიზანი ხო მე აი მე გეტყვით ჩემს პირად ასე ვთქვათ შეხედულებას თუნდაც მაშინ სანამ შემოვერცხებოდი ქართულ ოცნებას რომ ძალიან კარგი იქნებოდა რომ ეს დარეგულირდეს იმიტომ რომ მე მაგალითად აი თუნდაც სიმართლე გითხრათ არ ვიცი ზუსტად თუნდაც პარლამენტში რა პრივილეგიები არსებობს იმიტომ რომ მე არ ვარ და არც ერთი ჩვენი გუნდის წევრი მომართული პრივილეგიებზე პარლამენტში ჩვენ მე პირადად აბსოლუტურად იმგან ვდითვა რომ უნდა გავაკეთოთ საქმე და არ მიფიქრია ზოგადად პარლამენტში რა პრივილეგიები დამხვდება და აი ამასაც ვიტყოდი რომ თუნდაც ის გადაწყვეტილება რომ ბრიტანეთის საელჩოში სადაც დაახლოებით ალბათ წარმოგიდგენიათ თქვა თუნდაც პირობები ყველანაირად ანუ დამაკმაყოფილებელი იყო ჩემთვის ეს ყველაფერი, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, გადავწყვიტე რომ მე ქართულ ოცნებაში გადმოსულიყავი, სწორედ ღირებულებების გამო, მოდი ესე დავარქვათ ამას და არა პრივილეგიების გამო, ნამდვილად. ამის უმადლეთ თქვა ეს. არა, აბსოლუტურად, არა ეს ხო, და ხო, გამოხედეთ საერთოდ მიუკაკოთ ქართულ. არა, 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 მე სხვანაირად გავიგე კითხვა, არა, რა თქმა უნდა, დამიკავშირე, რა თქმა უნდა, კი გუნდიც დამიკავშირდა და პრემიერ მინისტრიც და ხო დიახ ასე კი ასე რომ პრივილეგიებს ახსენა და ესეც ვერ გავიგე ზუსტად რა კონტექსტში ახსენა, ამიტომ მე ჩემი დამოკიდებულება გითხარით, რომ მე ანუ სხვანაირად მესმის ეს ყველაფერი და სხვა რამისკენ ვართ მომართულები. სოფო, მე ვაკვირდები ქართული ოცნების ახალი წევრების კომენტარებს, მართალია ეს ძალიან ხშირად არის, მაგრამ ხანდახან მაინც ისმის ხოლმე, იმიტომ ძველ წევრებს მედია ასე თუ ისე იცნობს და ბუნებრივია ინტერესი სწორედ იმ ადამიანებისადმი, ვინც დიდწილად შეადგინა პირველი ათეული ქართული ოცნების საარჩევნო სიისა. და ნაცი თუ სმენა არ მღალატობს, ეს არ იქნება ციტატა, ეს იქნება პერიფრაზი.
ისინი ასე აყალიბებენ თავიანთ მიდგომას. ჩვენი გუნდის ლიდერი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და აი ეს არის ამოსავალი წერტილი მსჯელობისთვის მოქმედების წესისთვის საომავლოდ. Მოდი ერთ კითხვას დაგისვამთ. Политикури гавлена თქვენი დაკურები თქვენი განცდით ქვეყანაში ვის მეტია ბატონ ივანიშვილს თუ ბატონ გურიკაშვილს? პრემიერ-მინისტრი არის ნამდვილად ჩვენი გუნდის ლიდერი და ძალიან ვამაყობ ამით რომ ეს ესე არის და ეს იყო ერთ-ერთი ძალიან დიდი ფაქტორი, რამაც გადამაწყვეტინა მე ქართულოცნებაში მოსვლა, ამასაც გულწრფელად გეტყვით, იმიტომ რომ დავინახე რომ ძალიან სწორი ხედვა აქვს ქვეყნის განვითარების. შესაბამისად მე ვთვლი რომ ის არის ის პიროვნება რომელიც იღებს ყველანაირ გადაწყვეტილებას და ის არის ჩვენი გუნდის ლიდერი რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს ქვეყანაში ისე როგორც უნდა იღებდეს ქვეყნის ლიდერი და გუნდის ლიდერი. მოდი მაგთან მას გავყოთ, აღონ ჩემს მეერელი მე ვიღოთ. გამარჯობა, თუ შეიძლება. გამარჯობა ბატონო დავით, მივესალმები თქვენ სტუმარს, ქართული ესერის წარმომადგენელი ყოფილი და მე მაინტერესებს ქალბატონო სოფო, ხო, როგორც მივხვდი? დიახ, დიახ, ძალიან გესმით. ხო, და ქალბატონო სოფო, თქვენ პარლამენტში შედიხართ და პარლამენტის საქმე მე როგორც ვთქვი, კანონშემოქმედებითი საქმიანობა ძირითადად, ხო, კანონები უნდა წერონ და მე ძალიან მაინტერესებს სახსირო ბრუნდები ხოლმე ხედავ ბილბორდზე არის ირაკლი აბუსერიძე. ბილბორდი ქართული ოცნების დეპუტატი არის, რაგბისტი, ყოფილი რაგბისტი და ძალიან მაინტერესებს გულწრფელობის ხასიათზე რომ დამდგარ ხართ. ირაკლი აბუსერიძემ რაგბისტმა რა წვლილი უნდა შეიტანოს კანონშემოქმედების საქმიანობაში? მადლობა. ზაზა კედელაშვილს არ დაგავიწყდეთ. ზაზა კედელაშვილი ეს არ არის ქართული ოცნება. ზაზა კედელაშვილი ნაციონალური მოძრაობაა. და წინამოწევის პარლამენტის წევრი გახლდათ. ეხლა არ ვიცი შევა თუ არა, მაგრამ წინამოწევის წევრი იყო. და ვიცი, საზა კედელაშვილის ამბავი არის იმათი საპასუხო, აბუსერიძის ალბათ თქვენ. არის კიდე კითხვა? არა, ჯერ არ არის ხოლმე. გუნდს რაც შეეხება, მე ჯერა რომ ყველა წევრი ჩვენს გუნდში შეირჩა კომპეტენციის კრიტერიუმით, ასე რომ მე სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი ამ ეტაპზე. 4 წელი დაგვანახებს როგორ იმუშავებს პარლამენტი და 4 წლის მერე დარწმუნებული ვარ, მე ესე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი რამ გვექნება საამაყო ჩვენი განხორციელებული და ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმების კუთხით. ისე მოქალაქის ეჭვი რაგბისტი რო კანონებს ვერ დაწერს, მიგაჩნია თუ არა რომ შეიძლება ლეგიტიმურიც იყოს? აბსოლუტურად შეიძლება რომ ლეგიტიმური იყოს და ის კითხვა რაც დასვა ჩვენმა მსმენელმა აბსოლუტურად ლოგიკური არის. თუმცა მე ისე ვამბობ, რომ ყველა წევრი შეირჩა თავისი კომპეტენციით და პროფესიონალიზმით, ასე რომ ისე ვამბობ, რომ ყველას აქვს თავისი ნიშა. როგორც თქვენ აღნიშნეთ, არც მე არ ვარ იურისტი, თუმცა მე მაქვს ჩემი გამოცდილება, რითაც შემიძლია და დარწმუნებული ვარ, წვლილს შევიტან ჩვენს გუნდში, ჩვენს ხედვაში და იმ რეფორმებში, რის გატარებასაც ვაპირებ. ასე რომ ყველას გააჩნია თავისი ნიშა და თავისი გამოცდილება. როცა ნიშაზე და თქვენს კომპეტენციაზე ვაპარაკობთ, ადრე დადრეთ თქვენ ახსენეთ საჭიროს ორთიერთობები და როგორც მე ხვდები ბრიტანეთის საელჩოში გატარებული საქმიანი წლები ხელს უწყობდა ამ კომპეტენციის ზრდას ამ სფეროში, ხო? ასევე ცნობილია, რომ თბილისის ერთ-ერთ უბანში კომპლექს ალუზორმაშვილის არ არის თქვენი ბლოგის წევრი, მაგრამ სარგებლობს ქართულის სამხარეო სამსახურმა. გასაგებია, რომ მას ქართულის ხარს უჭერს, თუმცა მის წევრად არ არის ქონს და ქართულს ამე ამბობს, რომ ესე იგი კუშინიც მქონდა ეს განცხადება, რომ რუსეთის როგორც ოკუპანტის სტატუსი საქართველოს ხელს უშლის მოაპარაკებებში და ბევრ ამაში აბრკოლებს. და მაინტერესებს აი თქვენი მიდგომა, როგორც ქართულის ამის წევრისა, პოტენციური დეპუტატის ამ განცხადებისადმი. შეიძლება მაგრამ თქვენ იქნებით მომხრე, რომ გადახედოთ ოკუპაციის შესახებ კანონს, შეცვალოთ რუსეთის როგორც ოკუპანტის სტატუსი, თუ ეს იქნება პარტიის ნება, თქვენ ამ ნებას დაიმორჩილებით? იცით, შეიძლება არ დადგეს და სუტყვა ვაყენებ ამ კითხვას, მაგრამ ხო, სავარაუდოდ წარმოვიდგინოთ რომ ეს რაღაც თეორიულად, მაგრამ გეტყვით აბსოლუტურად
თამამად, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, ეს არის მოცემულობა. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის განცხადებას რაც შეეხება, მოვისმინე სხვადასხვა შეფასება. თუმცა მე გავეცანი აი მხოლოდ აი ამ წინადადებას, რაც წარმოგიდგენთ. ამას არ თქოს ოკუპანტი არ არის. ოკუპანტია, ამბობს რეალობას ეს სწორად ახახო, მაგრამ ყოველ ბლოკავს ეს სტატუსი ჩვენო. ხო, აი მე გეტყვით ქალბატონი სალომეს მიმართ, ჩემი ასოცირება ქალბატონ სალომესთან რა არის? რომ ის იყო ის პიროვნება, რომლის დროსაც რუსეთის სამხედრო ბაზები გავიდა საქართველოსთან, ხო და იდეა იყო. ხო, მაგრამ დამსახურებითაც. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში, ხო, ეს რეალობა კი, ხო, ასე იყო განსაზღვრული. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთან ქალბატონი სალომე ასოცირდება. ის არ არის ქართული ოცნების გუნდის წევრი. პრინციპში საინტერესო იქნებოდა, რომ მისთვის არც ვიცი სიმართლე გითხრათ, შეიძლება დაუსვას ეს კითხვა მას, მაგრამ მე არ მომისმენია მისი კომენტარი, განავრცო თუ არა ამაზე. ყოველ შემთხვევაში ტრანსპოზიციას გეტყვით, ჩვენი საგარეო კურსი, როგორც ამბობენ, დეკლარირებული, მაგრამ არა მარტო დეკლარირებული, იმიტომ რომ საქმე დავამტკიცეთ ძალიან ბევრჯერ, რომ ეს ასია, არის ურყევი. ეს არის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება. რაც შეეხება რუსეთს, რუსეთის მიმართაც იცით თქვენ ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენ გვაქვს პრაგმატული საგარეო პოლიტიკა, რაც ვთვლი, რომ ამ ეტაპზე არის უალტერნატივო. ასე რომ მე ქალბატონი სალომეს ნაკლებად შევაფასებდი ახლა ამ შემთხვევაში, თუმცა მგონია რომ ცოტა არ ვიცი, არ წამიგეთახავს მთლიანი ტექსტი. ხო, ქალბატონ სალომეს შეფასებას არ გთხოვთ, ამაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკია აი ამ ხედვაზე, რომ თავისთავად სწორია სტატუსი, რუსეთისა ოკუპანტის სტატუსი, რაც საქართველოს კანონებთან გამყარებული, მაგრამ ეს საქართველოს ბლოკავს. მე თქვენ გეკითხებით, როგორც ამავე დროს საერთაშორისო ურთიერთობათა მცოდნეს, აი ეს დაბლოკვა, საქართველოს დაბრკოლება საერთაშორისო ურთიერთობებში სხვა ქვეყნებთან, ურთიერთობებს ორგანიზაციებთან, პოლიტიკურ ლიდერებთან იგრძნობა თუ არა იმის გამო, რომ საქართველო ანიჭებს რუსეთს ოკუპანტის სტატუსს? აი ეს ამ განვლილმა 80 წელმა თავი დავნებოთ წინ წელს აჩვენა ეს განვლილმა 80 წელმა გვაჩვენა ის, რომ ის საგარეო პოლიტიკა რაც ჰქონდა ჩვენ იყო უალტერნატივო საგარეო პოლიტიკა. აი ეს გვაჩვენა განვლილმა 80 წელმა, რამაც მოგვიტანა სტაბილურობა და უსაფრთხოება და ყოველ შემთხვევაში მინიმუმამდე დავიდა იმის საფრთხეები, რის საფრთხეც რეალურად არსებობს. ეს არის ჩვენი საგარეო პოლიტიკა დეკლარირებულიც და საქმით დამტკიცებულიც. კარგი. Ну, როთქო რომ პასუხი ბოლომდე გასაგები, არ იქნება მართალი, ვერ გავიგე პასუხი ბოლომდე, მაგრამ ანუ რა ვერ გაიგეთ, მითხარით ხო? ეს ტექსტი გავიგე, კარგი. არ უნდა გადავიდე სხვა კითხვაზე. 2:40:92 ამინ ბატონ ივანიშვილის თემაა, ესე მივატოვოთ. მხოლოდ ერთი პასუხის ამარა. მე რო ჩაგახსენებთ მის ერთ კომენტარს, მან დაადასტურა სექტემბერში გამართულ ერთ-ერთ შეხვედრაზე რეგიონში, როცა მას მოგესალმებით ჰქონდა წინა საარჩევნო ტურნე თავისებური საქართველოში, სხვადასხვა ქალაქში. და ერთ-ერთი გამოსვლისას მან დაადასტურა, რომ მისი ჩარევის შედეგად გათავისუფლდა წინა პრემიერ-მინისტრი თავმდებიდან ირაკლი ღარიბაშვილი. ამას როცა კაცი ამბობს, ხმობრივია გიჩნდება კითხვა, რომ თუ კი მას ეს შეუძლია და არ შეჭიარებოდა ღარიბაშვილის წასვლის დროსაც, რომ ეს ივანიშვილის სამეცნიერო ნაყოფი იყო, მაგრამ თვითონ თქვა რაც თავარია ეს. ماشي რა დააბრკოლებს ბიზნა ივანიშვილს, რომ ის ვისაც თქვენ პოლიტიკურ ლიდერად გაწუწრებს მიმღებათ ვისახავთ, აი როცა ისც გაუშვებს. ამიტომ გითხეთ მე, ვინ მიგაჩნიათ უფრო ძლიერ პოლიტიკურ ფიგურად საქართველოში, ბატონ ივანიშვილი თუ ბატონი კვირიკაშვილი? მე ეს გითხეთ. და არა ის გადაწყვეტებებს ვინ იღებს ფორმალურად? აი თქვენ თვით რომ ფორმალურად, ანუ დარწმუნებული ხართ რომ ესე არ არის ფორმალურად, რახან იღებს გადაწყვეტილებებს? მე სხვანაირი განცდა მაქვს და სხვანაირი შთაბეჭდილება მაქვს. ხო, ფორმალურად გადაწყვეტილებს. მას ხელს აწერს პრემიერ-მინისტრი, ამაში გულისხმობ ფორმალობას ხოლმე. ბატონ ივანიშვილის ხელმოწერა არსად არ არის. ამას გულისხმობ. გასაგებია, კი, კითხვასაც მიხვდით, სავარაუდოდ იგულისხმება არაფორმალური მმართველობა. ცოტა იცით როგორი თემა არის. აი მე მაგალითად
იმდენად ხშირად საუბრობენ არაფორმალურ მართველობაზე და ხშირად ასე ვთქვათ აქცენტები კეთდება ამაზე, რომ მე აღარ ვთვლი, რომ ეს არის ის თემა, რაზეც ამდენი ვთქვათ ესეთი დოზით უნდა იხარჯებოდეს დრო არაფორმალურ მართველობაზე. ინსტიტუციური განვითარებას კი გულისხმობს თუ არა განვითარების იმ დონის მიღწევას, სადაც უბრალოდ გამორიცხული იქნება ყველგვარი არაფორმალური ინსტიტუციურ განვითარებაზე, როდესაც საუბრობთ, იმდენად დიდი პროგრესი არის ამ 4 წლის განმავლობაში ინსტიტუციურ განვითარებაზე ძალიან ბევრ სფეროში. აგვიწეროთ ჩამოგვითვალოთ ამ პროგრესის რამდენიმე ინდიკატორი. აი მე მაგალითად მინდა გითხრათ, თუნდაც აი პარლამენტი, ხო? პარლამენტი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება ის, მიმართულება რა, ესე უნდა იყოს, დაიწყო საფუძველი ჩაიყარა და კიდევ უნდა გავაგრძელოთ, რომ პარლამენტს კონდეს ის როლი, რაც პარლამენტს უნდა კონდეს. რაც 2012 წლამდე მაგალითად მე ვერ ხედავდი, ნამდვილად ვერ ხედავდი, ეს რაღაცა სიმბოლური დაწესებულება იყო, როდესაც არ კონდა ხა ის როლი ეს. ხო, მაგრამ ნუ პარლამენტს რა როლიც უნდა ქონდა და არც ის როლი არ ქონდა. არ მინდა სიმართლე გითხრათ 2012 წლამდე საუბარი რა და როგორი იყო მართლა, ხო, რაღაცას უკვე. ხო, მაგრამ ამოწყობილი ქონდა პარლამენტი განსაზღვრავდა ქვეყნის პოლიტიკას. საფუძველი ჩაეყარა ნამდვილად. მე ამისი თქმა მინდა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ როდესაც ინსტიტუციურ განვითარებაზე საუბრობთ, ერთ და ორ დღეში ამისი მიღწევა დაнахვა, აი ესე აშკარად როგორც ჩვენ გვინდა, მიუხედავად ისე რომ გვინდა და რაღაცა მოუთმენელი ხალხი ვართ და ესეც უნდა იყოს, რომ სწრაფად გვინდა დავინახოთ რაღაცა მოვლენები და განვითარება. მე ვხედავ იმას, რომ 2012 წლიდან თუნდაც პარლამენტის როლი შეიცვალა. აი ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ პარლამენტის როლი, როგორც ინსტიტუტის როლი. მე ვერ ხედავ, აი დაუბრუნდეთ კიდევ იმ თემას, ხო, არაფორმალური მართველობა. ხო, არაფორმალური მართველობა, ხო, არაფორმალურ მართველობას რომ თვლით, რომ არის შეაფერხა რამე პროცესი? მე ვერ ხედავ ამ შეფერხებას. მე პირიქით ხედავ, რომ ძალიან დიდი პროგრესი განიცადა ქვეყანამ 4 წლის განმავლობაში. აი მე ესე ვუყურებ ამას. ვერც იმაში გეთანხმებით, რომ არის არაფორმალური მართველობა, თუმცა თუ დავუშვებთ, რომ არის ფორმალური მართველობა, იმიტომ რომ ამაზე საუბრობს ძალიან ბევრი, არა მარტო თქვენ, არა მარტო ჟურნალისტები, საერთაშორისო ბევრ ანგარიში გვინახავს, რომ ეს არის. მე ვხედავ, რომ ქვეყანა განიცდის პროგრესს და რომ თუ ითვლება და ფიქრობ და არის ის განცდა, რომ არის არაფორმალური მართლობა, მე ვერ ვხედავ, რომ ეს არის შემაფერხებელი პროგრესის. მე ვხედავ, რომ პროგრესი არის ქვეყანაში და მე მჯერა, რომ ამ 4 წლის განმავლობაში კიდევ უფრო დიდ პროგრესს მივაღწევ. სოფო, თქვენ ძანეთ, რომ პოლიტიკაში და საარჩევნო სიაში მიგიწვიათ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ბუნებრივია საარჩევნო სია, ისე როგორც ყველა პარტიის საარჩევნო სია არ შევსებულა მხოლოდ ახალი წევრებისაგან. ხდება მანამდე პოლიტიკური გამოცდილების მქონე და მათ შორის საპარლამენტო გამოცდილების მქონე წევრებიც. მინდა ერთი რამ კითხოთ, თუ კი არსებობს ასეთია, რომ თუ თვალს გადავავლებთ თქვენს ძველ კოლეგებს, ვინც აქამდეც პარლამენტში მუშაობდნენ, აი რომელი მათგანის თქვა მოსმენისას მისი აზრებზე დაკვირვებისას, ასე თქვა ქალთან ბესელია, ქალთან კობახიძე, ისევ რა ვიყო თან თქვა ქალთან კანთარია, ამათ ინტერაქციები რომ ისინი რჩებიან პარლამენტში. წინა პარლამენტში მათი მოსმენისას გაგჩენიათ განცდა, რომ აი ესენი არიან ჩემი თანამოაზრეები და თქვა ნეტა ამ გვერდით მამუშავა და აი ეს არის ხალხი, ვის გვერდითაც იმუშავებდით თქვენ და აი ახთა თქვენ თქვა ხოცნება ამ ხრივ. რა უთქვამთ, რა ჩაუდენიათ მათ ისეთი, რაც თქვენ განგაცხობდათ მათ გვერდით ყოფნისთვის და სათანამშრომლოდ? აი თქვენ კონკრეტულად ახსენეთ თქვა ეკა ბესელია, ხო? მე მაგალითად ბრიტანეთის საელჩოდან რამოდენიმე პროექტი განვახორციელე ჩვენ საელჩოდან განმახორციელეთ პარლამენტთან, მათ შორის ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტთან. მე ვნახე ის, რომ ქალბატონ ეკასთან მუშაობა იყო ძალიან ნაყოფიერი. მე დავინახე ეს, თუნდაც ადამიანის უფლებების მიმართულებით და ნუ ხა აღარ დეტალებში აღარ ჩავალ რა პროექტი იყო, როგორი იყო, მაგრამ ძალიან აქტიურად ძალიან მოკლედ რო თქვა. არსი რა იყო პროექტი, რა ერქვა და ის ნაკლებს არსი რა? სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა,
აიმ გადაწყვეტილებების მიღებაში და რაც სამოქალაქო საზოგადოების ჩართვის გაძლიერება კომიტეტის საქმიანობაში რეკომენდაციების შემუშავება და ასე შემდეგ რაც გამოვიდა მე მათ მოსმენების კანონი მაინც ისე გავიდა როგორც ამას ძალიან ღია კომიტეტი არის მაგრამ მე არ მინდა ქალბატონიეკას კომიტეტის ჩარა გამოავლეს მან სამოქალაქო ეგრე გამოვიდა ნუ მათ რო კითხოთ ესე მოხდა ხო ყოველ შემთხვევაში ხო არ ვერ გაიტანეს ხო ვერ დავეთანხმები მაგაშიც მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ხარ მინდა ბევრი ვისაუბრო იმ კომიტეტზე ქალბატონიეკას კომიტეტზე თუმცა თვლი რომ ჩემი გადმოსახედიდან ვამბობ აი ამ კონკრეტულ მაგალითს რომ მიმუშავია მე ამ კომიტეტთან და ძალიან ბევრი პოზიტიური მიმართულება დავინახე და ძალიან პროდუქტიული იყო სხვათაშორის მათთან მუშაობა. კითხვა რა დამისვით ის დამკარგე ის კითხვა. ის ხომ ბოლო კითხვაზე მოვრჩევდა და გვემთავრდებათ რომ სოფო თქვენ როგორ იცით ან როგორ ატყობთ პარლამენტში იქნებით თუ ვინმე ხედავს თქვენ თავს ან თქვენ თავს ხედავთ თქვენ თავს საგანმანათლებლო ხელისუფლებაში? მე პარლამენტში ვიქნები, მე ესე ვხედავ ჩემ თავს. მასე მითხრა ნოდარ ხადურმა 3 ოქტომბერს და მე სხვაჩვენს ვივარაუდე რომ ის გახდებოდა ფინანსთა მინისტრი, ძალიან შორს დაიჭირა და ცივა თქო რომ ეს გამორიცხულია და აგერ ხედავ თქვენდე ფინანსთა მინისტრი ამ თქვენ კითხებით თქვენ სხვა არ არის რა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არაფერი არ განიხილება გარდა იმისა რომ ვიქნები პარლამენტში, რაც ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იქნება. კარგი, სოფო, დიდი მადლობა თქვენ. მე იმეც ვიტყვიო, რომ ჩვენ შეხვდებით კიდევ ამ სტუდიაში და ვისაუბროთ. დიდი მადლობა სიამოვნებით. ახლა ხუთზე არა, მე დაგვიკითხებს. ნამდვილად. ასოფო კაცრავა, ქართული ცნების საარჩევნო სიის წევრი, გახლდათ ჩვენი სტუმარი და საქართველოს პარლამენტის მეცხრე მოწვევის პარლამენტის უფლებო მოსილების შემდეგ ის იქნება საქართველოს პარლამენტის წევრი. ნინო რამეშვილი, პროდიუსერი თამარ ჯანიაშვილი, ხმის რეჟისორი დავით ბაიჯაძე, წამყვანი. მადლობა მსმენელებს აქტიურობისა და შემოხმიანებისათვის. ნახვამდის ორ შაბათამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.